ამერიკის ეროვნულმა დემოკრატიულმა ინსტიტუტმა საზოგადოებრივი განწყობების კვლევის შედეგების პოლიტიკური ნაწილი გამოაქვეყნა. კვლევის მიმდინარეობისას დასმულ შეკითხვაზე ვის მისცემდით ხმას, ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს, მონაცემები ასე გადანაწილდა. მოსახლეობის 36%-მა ნაციონალური მოძრაობა დაასახელა, 18%-მა კოალიცია ქართული ოცნება გამოკითხულთა 3% მხარს ქრისტიან დემოკრატებს უჭერს. 22%-ს კი ამ შეკითხვაზე პასუხი ჯერჯერობით არ აქვს. NDI-ის კვლევა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ NDI-ის კვლევები არის კვალიფიციური და კომპეტენტური. ჩვენ მადლობლები ვართ ჩვენი აღმოჩენის, იმიტომ რომ გვაქვს ძალიან მაღალი მხარდაჭერა. ამის პარალელურად დღეს კიდევ ერთი კვლევის შედეგი გამოქვეყნდა, ამჯერად ოქსფორდის უნივერსიტეტის კვლევის ცენტრის სახელით, რომელშიც უკვე ქართული ოცნება ლიდერობს. ოქსფორდის უნივერსიტეტის მიერ ჩატარებულ კვლევაში თუ ვისენდობით ყველაზე მეტად 43% მიიჩნევს, რომ ქართულ ოცნებას ენდობიან, ხოლო 30.7% კი მიიჩნევს, რომ ნაციონალურ მოძრაობას ენდობიან. რაც შეეხება საპარლამენტო არჩევნებში, ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს, ქართული ოცნება 40% ნაციონალური მოძრაობა, 29% ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა, 17% ლეიბორისტული პარტია, 07% ეროვნულ დემოკრატიული პარტია კი 03%. ეუთოს წარმომადგენელი მედიის თავისუფლების საკითხებში დუნია მიატოვიჩი ბოლო პერიოდში ჟურნალისტების წინააღმდეგ ძალადობის ფაქტების განმეორების გამო შეშფოთებას გამოთქვამს და ხელისუფლებას მომხდარი საფუძვლიანი გამოძიებისკენ მოუწოდებს. ჟურნალისტებს თავიანთი პროფესიული საქმიანობის შესრულების უფლება უნდა ჰქონდეთ, მიუხედავად იმისა, თუ რა პოლიტიკური შეხედულებები აქვთ და რომელ მედია საშუალებებს წარმოადგენენ ისინი. ხელისუფლება ვალდებულია უზრუნველყოს, რომ ჟურნალისტებმა თავიანთი მოვალეობები შიშისა და ძალადობის საფრთხის გარეშე შეასრულონ, განაცხადა მიატოვიჩმა. ეუთოს წარმომადგენელი კარალეთისა და მერეთის ინციდენტებს ეხმაურება და აღნიშნავს, რომ ჟურნალისტებს ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. მიატოვიჩის თქმით, ჯერ კიდევ მაისში მან წერილობით მიმართა საქართველოს ხელისუფლებას ჟურნალისტებზე ძალადობის სხვა ფაქტების გამოძიების მოთხოვნით. მე ამ ინციდენტებით შეშფოთებული ვარ და იმედს გამოთქვა, რომ ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს ამ საგანგაშო ტენდენციის შესასრულად, განაცხადა მიატოვიჩმა. მიატოვიჩი ასევე იმედოვნებს, რომ სასამართლოს გადაწყვეტილებით მაესტროს მიერ იმპორტირებული 10000 სატელიტური ანტენის დაყადება უარყოფითად არ აისახება ამ არხის მაყურებელთა უფლებებზე, რაც ინფორმაციის თავისუფლად მიღების საშუალებას გულისხმობს. ეფეიობი ხელისუფლების მხრიდან ეკლესიაზე ზეწოლის შესახებ მრევლს ესაუბრა. ქადაგების სრული ვერსია ინტერნეტით გავრცელდა. მდევრთაურები მიდიან, ხვდებიან იქ პრეზიდენტს, პარლამენტის თავმჯდომარეს, რომლებიც წინა საარჩევნო კამპანიას ეწევიან, მონაწილეობენ იქ და მე ერთხელ მივედი ცხედაში ბიძინა ივანიშვილის აქციაზე, ერთმე არ შეიძლება. თავრობა ძალიან სერიოზულად ერევა ეკლესიაში და ეკლესიის მართვაში, სამწუხაროდ. თურქეთიდან შემოსული სატელიტური ანტენების შემდეგ ყადაღა უკრაინულ თეფშებს. ტელეკომპანია მაესტროს კუთვნილი 8000-მდე ანტენა ისევ საბაჟო პუნქტზე გააჩერეს. სასამართლომ არ დააკმაყოფილა ჩვენი მოთხოვნა. განხილვის გარეშე გვითხრა უარი. განჩინების ტექსტი ფაქტიურად ერთი და იგივეა, რაც გლობალის განჩინებას. უბრალოდ თარიღები და შეფასების სახელებია შეცვლილი. მთავარი პროკურატურის მიერ პრომოაქციის მაესტრო ყველა ოჯახში შემაფერხებელი გადაწყვეტილებების მიღება მედიის წარმომადგენლებმაც გააპროტესტეს. ხელისუფლების ერთადერთი მიზანია როგორმე გაწელოს დრო არჩევნებამდე, რომ რეგიონებში არ გაჟონოს სიმართლემ, არ გაჟონოს ობიექტურმა ინფორმაციამ. საქართველოში გაქრა სატელიტური თეფშები. ვერცად თქვენ ვერ ნახავთ, თქვენს კარგად გააშუქეთ ეს ფაქტი, რომ ვერ ნახავთ სატელიტური თეფშების ვერცად ბაზრობაზე, მაღაზიაში არსად არ არის არაფერი. ლილოს ბაზრობაზე სატელიტური ანტენების საბითო მაღაზიების უმეტესობა დაკეტილი დაქუდა. იქ კი სადაც თეფშებს ისევ ყიდიან, მოვაჭრეები ამბობენ, რომ ერთზე მეტი თეფშის გაყიდვის უფლება არ აქვთ. 4 ცალი გააქვთ, რომ ვიყიდო კომპლექსი. არა. აი თუნდაც სხვადასხვანაირი თეფშები რო იყოს და თეფშები არა მაქვს. რა გაქვს რამდენი თეფში გიწვი? მე არ ვყიდი თეფშებს. გასაყიდად მხოლოდ ერთი თეფში მაქვს. თეფშები დაზიანებულია, ამიტომ ვერ მოყიდით. ასეთი პასუხი აქვს გამყიდველებს, როდესაც მყიდველი ერთზე მეტი სატელიტური ანტენის შეძენით ინტერესდება. რეალური მიზეზის დასახელებისგან ყველა თავსი კავებს, განსაკუთრებით კი კამერის დანახვისას. ორშაბათიდან სასამართლოს მიერ პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონის დარღვევის გამო დაყადაღებული ელიტაბურჯი რამდენიმე მნიშვნელოვან მშენებლობას შეაჩერებს. მათ შორის ურეკის 8000 მაყურებელზე გათვლილი საკონცერტო დარბაზისა და ბათუმის უნიკალური აკვარიუმის მშენებლობას. 4 კინოდარბაზია გათვალისწინებული 150-გზე თითოეული. თვითონ საკონცერტო დარბაზი გათვლილია 8000 მაყურებელზე. ეს საქართველოში ასეთი უნიკალური შენობა ნაგებობა პირველად კეთდება.
Elita Burgis, Angari Shepsa, the Konebis, the Adarabi, Shemdek, Shecher, the Batwilis, Operis, the Ballet, is theatris remedy, said that Samushao is Dirita Dinatili Tik, Mr. Srolebulia. Shecher by Mkurebat Bilishi, Sana Pirozumim Dinare Estacadism Sheneplopas, Saremondo Samushao be Arat Akaki Horava, Sahalobis, Sahiobis, Sachi Daitreba, Theatral Rizazoga do Bakishenobis, Rehabilitazias, Samutianitz Labidanelotepa. Gamukeda, Pedma. Да, вот сейчас батуни Иванишвили стумроб да, что на спектакле, а нас вот как айго, балтебулеба, а шенобы сейчас капиталури ремонт. Компания сейчас шенобулия рагбис рамденим стадионим тели сакартолос масштабит. Сулахлаханский элита буржуматвилисис сахмтипо университетис ремонтидат вилисис прокуратурисм шенобло бадасрула.